გამარჯობა, ეს ჰეშტეგია, ჩვენ ვართ პირველი სოციალური ტელეპროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში და დღევანდელ გადაცემას მე მალხაზ რეხვიაშვილი და მარიამ ბოლქვაძე წავიღოთ. გამარჯობა. ქმარმა ცოლი მოკლამ. ახალი ამბების ეს სათაური ფაქტობრივად ყოველდღე ხვდება და ქვეყანაში დატრიალებულ მორიგ ტრაგედიაზე გვიამბობს. ტრაგედიაზე, რომელიც იმდენად ყოველდღიური გახდა, რომ ხშირად სტატისტიკა უფრო ვიდრე ტრაგედია. რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში ვიდეო გავრცელდა, სადაც 7 წლის გოგონა ცეკვავს. ფსიქოლოგი მაია ცირამო ამ ფაქტს გამოეხმაურა. ბავშვი არ არის ინსტრუმენტი, თოჯინა სათამაშო. არ შეიძლება გამოპრანჯოს მშობელმა, გაუკეთოს მაკიაჟი და რაც ყველაზე შემზარავია, გაასექსუალუროს და მერე ფუბზე გამოჭიმოს მისი ვიდეო. წერს მაია ცირამოა საკუთარ Facebook გვერდზე. დღეს გადაცემაში ანა აბაშიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის წარმომადგენელი ჩაგვერთობა და ვისაუბრებთ ამ ორ თემაზე, ბავშვთა და ქალთა უფლებებზე. კაცემის მეორე ნაწილში სასკოლო მერხიდან პირდაპირ გაგებით გათხოვებულ გოგოებზე ვისაუბრებთ. ვისაუბრებთ იმაზე, თუ რატომ არ შეიძლება დაოჯახება მათ არასრულ წლოვნობამდე, ეგრეთ წოდებულ სასკოლო ასაკში, როდესაც განათლებისა და კარიერული წინსვლის პერსპექტივის გარეშე ვტოვებთ ადამიანს და რა სხვა პრობლემები შეიძლება ახლდეს მსგავს მოვლენებს. გადაცემის ოქტაი კაზუმოვი, სამოქალაქო აქტივისტი ჩაგვერთობა და ბოლო დროს ამ თემაზე გავრცელებულ ინფორმაციებს მიმოვიხილავთ. გადაცემის ბოლოს კი ვისაუბრებთ იდეათონზე. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ტარდება, მისი ორგანიზატორები შემოგვიერთებიან და ვისაუბრებთ პროექტზე, რომლის ფარგლებშიც მონაწილეები ქალთა ეკონომიკური და უფლებრივი გაძლიერების იდეების შესახებ საუბრობენ. რა როლს თამაშობს ფინანსური დამოუკიდებლობა ქალის ცხოვრებაში, რატომ არის ეს მათ შორის ძალადობის პრევენციის ერთ-ერთი მექანიზმი და რას ისახავს მიზნად ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და გაეროს ქალთა ორგანიზაციის ეს პროექტი? ლელა კვანტალიანი და კიდევ ერთი სტუმარი, ფოთისპორტი და ადამიანური რესურსებისა და კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი იქნებიან ჩვენი სტუმრები, ასე რომ ძალიან საინტერესო ჰეშტეგები გვაქვს დღეს. პრინციპში ძირითადად ქალთა უფლებების და გოგოების უფლებების ირგვლივ არის ჩვენი გადაცემის სამივე ჰეშტეგი. აქვე მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენ ვართ Facebook გვერდზეც, გადაცემა ჰეშტეგის Facebook გვერდზე, შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ ონლაინ რეჟიმში, მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები და დასვათ კითხვები სტუმრებთან. და გადავიდეთ პირველ ჰეშტეგზე, დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. როგორც გითხარით, დღეს ორ თემაზე ვისაუბრებთ: ადამიანის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის წარმოადგენენ ანა აბაშიძესთან ერთად. პირველი თემა არის გახშირებული შემთხვევები, როდესაც მეუღლე ან ყოფილი მეუღლე კლავს ცოლს, და მეორე თემა არის ბავშვების ვიდეოები სოციალურ ქსელში, რომელ ვიდეოებში ეს ბავშვები გასექსუალურებულები არიან, რა პრობლემები შეიძლება ახლდეს მსგავს მოპყრობას ბავშვებთან. ანა აბაშიძე, როგორც ვიცი, უკვე ხაზზეა და შეგვიძლია დავიწყოთ მასთან საუბარი. გამარჯობა ანა, გესმის ჩვენ? დიახ, მესმის, გამარჯობა. დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის. პირველში მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. პირველ და დავიწყოთ პირველი კითხვით. დღეს ბოლნისში მოხდა მკვლელობა, კიდევ ერთი ფაქტი, როდესაც ქმარმა ცოლი მოკლა. ფაქტობრივად ყოველდღე ხედავთ მსგავს ახალ ამბებს და რა ხდება ჩვენ საზოგადოებაში ისეთი, რაც ახალისებს, აპროვოცირებს მსგავსი დანაშაულის ჩადენას? რატომ არის გახშირებული შემთხვევები, როდესაც გენდერული ნიშნით ხდება ადამიანის უკვლელობა? პირველ რიგში ყველგან ამას ვამბობ და გავიმეორებ, რომ მთავარი მაპროვოცირებელი და მთავარი ხელშემწყობი ეს არის გენდერული უთანასწორობა. ხშირად როცა ამაზე ვლაპარაკობთ, გონიათ, რომ რაღაცა თეორიული ეს რაღაც წინადადებაა, რომელზეც უბრალოდ შეუძლია ყველას ელაპარაკოს. დამეწმუნეთ, რომ გენდერული უთანასწორობა, რაც გამოიხატება იმაში, რომ ქალს აქვს აღიარებულია ესე, რომ ჩვენთან აქვს დაქვემდებარებული როლი, ანუ ის უნდა იყოს მორჩილი მეუღლის, ზოგადად მამაკაცის, აძლევს ლეგიტიმაციას, დამნაშავეს, რომ მოიქცეს მათ შორის, ანუ საწინააღმდეგოდაც და სიცოცხლეს გამოასალმოს. ეს არის უკვე, ამაზე არავინ აღარ კამათობს, რომ სადაც არის უთანასწორობა ნორმალიზებული, გენდერული უთანასწორობა, იქ ამგვარი დანაშაულები არის ბევრი. აი ეს ხდება ჩვენს თავს ეხლა. ამიტომ, როდესაც ზოგადად სხვა მიმდინარე საკითხებზე გენდერულ თანასწორობას ვახსენებ, ყველამ უნდა გავიაზროთ, რომ ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელზეც ყოველთვის უწყვეტ რეჟიმში უნდა მიმდინარეობდეს მუშაობა. მთავარი პრობლემა მომდინარეობს უთანასწორობიდან. ანა, უნდა კითხოთ მედიის როლზე. ძალიან მნიშვნელოვანი არის მედიის როლი, თუმცა რა მნიშვნელოვანი დეტალები და ფაქტორები არის, რისი გათვალისწინებაც აი ამ მსგავსი საკითხების გაშუქებისას არის აუცილებელი?
ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით მედიის პრაქტიკულად შეუნაცვლებელი როლი ინფორმაციის გავრცელების და ადამიანების ინფორმირების კულტურაში და ეს ნამდვილადაა და მედია არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მხარდამჭერი ზოგადად ქვეყნებში ადამიანის უფლებების. თუმცა ხშირ შემთხვევაში ნაკლებად ინფორმირებულმა მედია პროდუქტმა შესაძლოა კონტრპროდუქტიული შედეგიც კი მოგცეს. რას გულისხმობ ამაში? ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი გაშუქების თუ ნებისმიერი სახის პროდუქტის დამზადების დროს ნებსი თუ უნებლიეთ არ აღმოჩნდეთ კონკრეტული სტერეოტიპების, დამღუპველი სტერეოტიპების მხარდამჭერები. ამას წინათ გავიხსენებ ხაშურში მოხდა მკვლელობას, როდესაც არაერთმა მედია საშუალებამ პრაქტიკულად უკრიტიკოდ გაუშვა ქალის კომენტარი, რომელიც რეალურად ამართლებდა ქალის აი ამ კონკრეტული მსხვერპლის მკვლელობას და სწორედ ამართლებდა რითი, რომ ქალი არის და უნდა იყოს დაქვემდებარებული ქმრის და შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ თუ არ ვექვემდებარებით, შესაძლებელია ვიღაცამ სიცოცხლეს გამოვასალმოს. ეს არის ერთ-ერთი სტერეოტიპი, რომელიც ამ ქალის სახით უბრალოდ განზოგადებულად მოგვეწოდა, მაგრამ მედიას რა უნდა ექნა ამ შემთხვევაში? მედია არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ავრცელებდეს მსგავსი ტიპის კომენტარს ერთის მხრივ კონტრკომენტარის გარეშე და თუ ეს არ ხერხდება, თავად ჟურნალისტი უნდა აბალანსებდეს აი ამ ესე ვთქვათ სტერეოტიპს, რომელიც ადვილად აწაცებადია. ისეთ საზოგადოებაში, სადაც ჩვენ ვიცით, რომ ქალზე ძალადობის დროს პირველი კითხვა, რაც ყოველას პრინციპში თითქმის ყოველას თავში მოძდის, ის არის, რომ ასეთი რა გააკეთა, რომ მოკლეს. რაც ნიშნავს იმას, რომ აპრიორი დაშვებას ვაკეთებთ, რომ არის შემთხვევები, როდესაც ქალის მკვლელობა შესაძლოა იყოს საფუძვლიანი. ამიტომ მედია, მე ვფიქრობ, რომ მისი უნიკალური როლიდან გამომდინარე, უნდა იყოს კიდევ უფრო ყურადღები და მაქსიმალურად ეცადოს, რომ შექმნას პროდუქტი, რომელიც სტერეოტიპებს კი არ გააჯერებს და კი არ უკვლავ წარმოებას კი არ გააკეთებს, არამედ საზოგადოებას მიაწვდის სტერეოტიპების კრიტიკას რეალურად და ამით მიანიშნებს საზოგადოებას, რომ ამგვარი სტერეოტიპული როლები თუ აბუდადებული თემები ჩვენ ყველას ერთად გვაზიანებს. სამწუხაროდ ჯერჯერობით მედია ამ სიმაღლეზე სამ არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა არის თუ არა პროგრესი, ალბათ აი რა თქმა უნდა არის პროგრესი და გაცილებით ხარისხიან პროდუქტს ხედავთ ჩვენ დღეს. კითხვა მინდა დაგისვა, წეგან ახსენე გენდერული უთანასწორობა როგორც დანაშაულის ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი. ჩვენ ხედავთ ხოლმე საზოგადოების მხრიდან მსხვერპლის მიმართ წამოსულ რეაქციას, აგრესიას, ზირთა და მაგალითად დღეს რო კითხულობდი ამ ამბავს, რომ მორიგმა ქმარმა მორიგი მეუღლე მოკლა, ქვემოთ კომენტარებში შემხვდა ასეთი ფრაზა: წესიერად ეცხოვრა მერე. და მაგალითად შეიძლება სექსუალური ძალადობის ფაქტი დეპუტატის მხრიდან სავარაუდო მსხვერპლის მიმართ წამოსული საკმაოდ ისეთი აგრესიული კამპანია, მათ შორის პირად ცხოვრებაზე აპელირება ამ კონკრეტული ადამიანის. აი ესეთი რეაქცია საზოგადოების მხრიდან, როდესაც მსხვერპლს გამოაქ მაგალითად სააშკარაოზე დანაშაულის შემთხვევა, ხო ძალადობის შემთხვევა, მკვლელობა ხო ერთ დღეში არ ხდება, მანამდეც შეიძლება ხდებოდა რაღაცები. ასეთი რეაქცია პოტენციურ მსხვერპლს რა სიგნალს უგზავნის? რამდენად ართულებს ადამიანებისთვის, რომ ღიად ისაუბრონ საკუთარ პრობლემებზე და როგორ არის შესაძლებელი, რომ მათ შორის მედიამ, არასამთავრობო სექტორმა ეს რაღაც უარყოფითი დამოკიდებულება მსხვერპლის მიმართ, მსხვერპლის დადანაშაულება რაღაცებში შევცვალოთ? სწორედ ეს არის, სწორედ ამიტომ ძვინვარებს გენდერულად მოტივირებული დანაშაულები ჩვენს ქვეყანაში, რომ კრიტიკული მასა მოსახლეობისა რეალურად მოდი ესე ვთქვათ, ხარს უჭერს მოძალადეს იმით, რომ ყოველთვის ცდილობს მის გამართლებას, ანუ აპრიორი კი არ გაკიცხავს მის ქმედებას კითხვების დასმის გარეშე, არამედ დასვამს შეკითხვას რა მოხდა, ან მიანიშნებს, რომ კარგად მოქცეულიყო და ეს არ მოხდებოდა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მხარს უჭერთ მოძალადეს, რომელიც რა თქმა უნდა აღარ იკავებს თავს და რეალურად მას პრაქტიკულად კანონიც აღარ აჩერებს, ეგრე გამოდის. ამიტომ თავარი მიზანი ყოველთვის და ყველგან არის ის, რომ ვეცადოთ ღირებულებების ცვლილება. ანუ ის, რომ თანასწორობა რას ნიშნავს ამ შემთხვევაში? ის კი არა, რომ მაგალითად ვითხოვთ, რომ
არის რაღაცა სარგებელს, რომელიც ამ წუთას არ გვაქვს. არა, ვითხოვთ, რომ ჩვენ გვინდა სიცოცხლე და გვაქვს ამის უფლება. და როდესაც მაგალითად გადავწყვეტ ქალები, რომ არ ვიცხოვროთ ვიღაცასთან, ამის გამო არ უნდა ყავდნენ. ან როცა გადავწყვეტ, რომ გარკვეული უფლებების შეზღუდვის შემთხვევაში გვინდა გავაპროტესტოთ, ამისთვის არ უნდა გვცემდნენ. და რომ ის ხდება ჩვენს ირგვლივ და ის რომ სათანადოდ არ კრიტიკდება ასეთი საქციელი, ეს საფუძველს კი არა და მხარს უჭერს რეალურად მოძალადეს, რომ გააკეთოს იგივე ქმედება, იმიტომ მას ეს ანუ არ გაკიცხავს საზოგადოება. ზოგისთვის კანონია საშიში და ზოგისთვის მეგობრის და მეზობლის გაკიცხვადობაა მნიშვნელოვანი. ასე რომ ორივე შემთხვევაში, როდესაც არის მოძალადე ადამიანი და ძალადობა არ ნიშნავს ყოველთვის холод имас ро физикурат изалადო. როდესაც ერთი ადამიანი მეორე ადამიანს ჩაგრავს და ამას ჩვენ ყველანი ვუყურებთ, ჩვენ იმიტომ ჩვენს მეზობლად ხდება, ნათესავებში ხდება, ნასოებში ხდება, ჩვენ იმ მომენტში უნდა გქონდეს რეაქცია, რომ მოძალადემ თუ ჩაგრველმა იგრძნოს, რომ ეს უკვე სულ მინიმუმ სამარცხვინო საქციელია. აი ამ ტიპის პარადიგმის ცვლება გვჭირდება ჩვენს ფიქრებში, თავში, რაც გაგული და გაგვი გაგვივა აზრად და რაც თავარია ამით კარგი მაგალითი მივცეთ სხვა ქალებს, რომლებსაც მიეცემათ ძალა და როგორ გითხრა, გამბედაობა, რომ თავი დაიხსნან მონობის გარდა დაპირულებად. ეხლა რაც შეეხება თავად ქალებს, რომლებიც დღეს დიდი ალბათობით ბევრ კანონ დარღვევას თუ თავისუფლების უკანონო შეზღუდვას ხანდახან ითმენენ, ესეც არის სწორედ თვით ცენზურა, რომელიც მომდინარეობს მოლოდინისგან, რომ მე ხარს არავინ არ დამიჯერს. ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანი, რომელიც თავს მსხვერპლად მიიჩნევს და საჯაროდ იწყებს მოყოლას თავის ისტორიის, რომელიც ისედაც ძალიან ძნელია მისთვის, რომ ეს გადმოგვცეს და დაიხსენოს ეს დეტალები, ჩვენ კიდევ უფრო მტრულ გარემოს ვუყენით ამ ადამიანებს და ყველა ასეთი შემთხვევა ბოლო გაიხსენეთ თქვენ. პრაქტიკულად ამის მაგალითია იმ წამსვე, თუ სხვა დანაშაულის დროს ადამიანები უჯერებენ მსხვერპლს, სავარაუდო მსხვერპლს, რომ ალბათ ნამდვილად მოხდა, აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია, თუ ეს ადამიანი სავარაუდო მსხვერპლი არის ქალი. ანუ ეს ნიშნავს საზოგადოების წნეხს ადამიანებზე და ამ შემთხვევაში სქესით ორიენტირებულია ეს წნეხი. ამიტომ ბუნებრივია ადამიანს ურჩევნია თავი აარიდოს ამგვარ საზოგადოებრივ გაკიცხვას, რომელიც ძალიან ძნელია, უბრალოდ შეიძლება ვერ გაუძლო ხშირ შემთხვევაში, ითმენს ძალადობას და ვინც ეს არ მოითმინა, მათ დაუჯდათ ძალიან სერიოზული ნერვების ფასი, არა მხოლოდ ნერვების. ანა, აუცილებლად უნდა კითხოთ ვიდეოზე, რომელიც გავრცელდა სოციალურ ქსელში და რომელზეც თქვენი კომენტარიც ვიხილეთ Facebook-ში. საუბარი არის იმ ვიდეოზე, სადაც 7 წლის გოგონა ცეკვავს და მისთვის ასაკისთვის შეუფერებლად არის ჩაცმული, აქვს გაკეთებული მაკიაჟი და ასე შემდეგ. ამ ვიდეოს ირგვლივ უკვე გაკეთდა შეფასებები და თქვენი შეფასებებიც ვნახეთ, თუმცა ჩვენ მაყურებელსაც რომ უთხრათ, როგორ შეფასებას აძლევთ ამ ფაქტს და როგორ უნდა იმოქმედოს მესამე სექტორმა, მედიამ, სახელმწიფომ, იმისთვის რომ რაღაც მსგავსი ფაქტები დავგმოთ და ადამიანებამდე მივიტანოთ, რომ ეს არ არის ნორმალური, ესე მსუბუქად რომ თქვათ, მსგავსი რაღაცების გაკეთება. პირველ რიგში კიდევ ერთხელ აჩვენა აი ამ კონკრეტულმა შემთხვევამ, ჩვენ კი ვიმეორებთ, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი არ გვისმენს, კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ ბავშვი არის განივთებული ჩვენ საზოგადოებაში, ანუ ბავშვი არ აღიქმება ცალკე აღებულ პიროვნებად, რომელსაც აქვს ღირსება, აქვს უფლებები და უნდა მოვექცეთ ზუსტად ისე, როგორც გვინდა, რომ ჩვენ მოგვექცნენ თანასწორად. ეს ამის კარგი მაგალითია, რომ თითქოს თოჯინა, რომელსაც შევფუთავთ როგორც გვინდა და ჩვენი პროექტი, რომელსაც დავააპროგრამებთ როგორც გვინდა. სწორედ ეს ამის კარგი მაგალითი იყო დღეს, რაც მოხდა, მაგრამ ეს არ არის პირველი და სამწუხაროდ უკანასკნელიც არ იქნება. დარწმუნებული ვარ, როდესაც ბავშვის ამგვარი, ესე ვთქვათ, უგულებელყოფა ხდება. ჩემი შეფასებით ეს არის ბავშვის ინტერესების უგულებელყოფა, მაგრამ აქ ახასგასასმელია ის, რომ პრაქტიკულად ეს არის საზოგადოების სენი, შეიძლება ეს შევაფასო, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრ ადამიანს არ აქვს გააზრებული საერთოდ ბავშვი ვინ არის.
ამ კონკრეტულ შემთხვევაში კარგად წარმოაჩინა სხვა მშობლების თუ ოჯახის წევრების დამოკიდებულება ბავშვების მიმართ. ამ საქმემ, რომელიც ჩვენ ნახეთ, ანუ ვიდეო მასალამ და ფოტო მასალამ, კარგად აჩვენა, როგორ გაუაზრებლად, ჩემი აზრით გაუაზრებლად, ანუ მე ნამდვილად არ მაქვს საფუძველი, ვიფიქრო, რომ ამ შემთხვევაში მშობლები განზრახ ცდილობდნენ ბავშვის დაზიანებას, უფრო მეტიც, მე მგონია, რომ მათ ამ წუთებამდეც არ აქვს გააზრებული რა რისკები შეუქმნეს ბავშვს. არა, არის თუ არა ეს ერთგვარად მშობლების პრობლემაც და შესაძლებელია თუ არა ვიპოვოთ რაღაც ბმა აი ამ ბავშვის ვიდეოს შორის და კავშირი იმასთან რა დღეშიც, ანუ რა ბედის ქვეშაც არიან ქალები დღეს საქართველოში. ანუ რაღაც ლოგიკური ბმა თუ არსებობს აი ამ ორქმედებას შორის. გოგონა ბავშვის სექსუალიზება მოხდა რეალურად, მისი ანუ კონტექსტი და შინაარსიაც არის ამ ვიდეოსი, არის რეალურად სექსუალური შინაარსის, რაც ნიშნავს იმას, რომ ჯერ ერთი გოგონა ბავშვია გამოყვანილი, მათ მიანიშნებს რა თქმა უნდა ქალების გასაგნების და სექსუალიზების სერიოზულ პრობლემას, რაც ნიშნავს იმას, რომ ქალი უნდა იყოს ასეთი, ქალი უნდა იყოს სექსუალური, ქალი უნდა ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას აქვს გენდერული ასპექტი. შესაძლოა ამ ტიპის პრობლემა იყოს ზოგადად ქალების წინაშე არსებული პრობლემის გაგრძელება, მაგრამ ამის განზოგადებაზე ახლა თავს შევიკავებ, იმიტომ რომ შეიძლება კონკრეტულ ოჯახში ეს პრობლემა ნამდვილად დადგას. არ მინდა რომ ზედმეტი უხერხულობა შევქმნათ, თუმცა ის, რომ ქალების სექსუალიზება და პრაქტიკულად ბავშვებისაც ხდება ამგვარ კონკურსებში, თუ მსგავს ტიპის რაღაცა ვიდეო მასალების მომზადებაში, თუ ბავშვი გოგონაა განსაკუთრებით, ეს ფაქტია. გარდა ამისა, შეიქმნა ძალიან საშიში რისკი. რისი, ჩემი სურვილი არის, ამ ადამიანებმა, მშობლებმა გაიაზრონ, მხოლოდ გაიაზრონ და დარწმუნებული ვარ, როცა დაიჯერებენ, რასაც ველაპარაკებით, დარწმუნებული ვარ, ისინი ყველაზე მაგარი დამცველები იქნებიან თავიანთი შვილების. უბრალოდ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ ხმამაღლა. მათ რეალურად შეუქმნეს, არ ვიცი, ისეთი მასალა, მაგალითად პედოფილებს, რომლებიც ნადირობენ ამ ტიპის მასალებზე, და ამის რისკი არის ძალიან მაღალი. აი კონკრეტულ საქმეებში, რაც სახელდამსა უცხობას გამოუძიებია, უბრალოდ რომ ჩავიხედოთ, ჩვენ გვაქვს ახლა ამის საშუალება, აღმოვაჩენთ, რომ სწორედ ამგვარი ტიპის პორნოგრაფიულ მასალას მიემსგავსება პრინციპში ის, რაც არის გაკეთებული, და ამას აკეთებენ ხოლმე ბავშვებიდან, და ამას ყიდიან პორნო ინდუსტრიაში რეალურად. გარდა ამისა, თუ დააკვირდით, ბავშვი არის რაღაც თითქოს სადედოფლო კაბაში გამოწყობილი, რაც ასევე აკეთებს ბავშვთა ქორწინების თემის რომანტიზებასავით გამოდის. თითქოს ეს ნორმალიზებულია, თითქოს ეს კარგია, რომ ბავშვი ვიხილოთ ამგვარ ფორმაში. გარდა ამისა, ანა თავად ბავშვის წინაშე და ბავშვის მიმართ დაიწყება ბულინგი, დამერწმუნეთ. თვითონ ამ ბავშვს დააბულინგებს საზოგადოება. და როცა უნივერსიტეტში ჩააბარებს, გაახსენებენ აუცილებლად. აუცილებლად, ანუ ეს მე ხომ მის შესახებ ისტორიაა, რომელიც მას არ ეცნობა. სამწუხაროდ დრო გვიმთავრდება, ანა დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. შეზღუდულია ჩვენი დრო და სხვა შორის შემდეგი თემა არის არასრულწლოვანთა ქორწინება, ნაადრევი ქორწინება და მერხიდან გამქრალი გოგონების ამბავი, ასე რომ გრძელდება მოკლედ ჩვენს გადაცემაში ამ თემაზე საუბარი. ანა აბაშიძე, ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, იურისტი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, დაგემშვიდობებით. მადლობა, ანა. და გადავიდეთ შემდეგ თემაზე, რომელიც პრინციპში ალცა შინაარსობრივად გაგრძელება არის, ხო, ამ საკითხის, ქალთა უფლებების განსაკუთრებით. ჩვენ საუბრობთ ნაადრევ ქორწინებაზე. არაერთი ამბავი გავრცელდა ბოლო დროს სოციალურ ქსელში ამ თემის ირგვლივ და განსაკუთრებით საინტერესო იყო მასწავლებელი, რომელმაც გააპროტესტა ნაადრევი ქორწინების საკითხი და ის გახდა ბულინგის მსხვერპლი უკვე საკუთარი თანაქალაქელებისაგან და თანასოფლელებისაგან მისი ამ პოზიციის გამო, როცა მან დაიცვა გოგონა, რომელსაც უნივერსიტეტში უნდა ჩაებარებინა და მოიტაცეს ავტობუსის გაჩერებიდან, როცა ის მიდიოდა უნივერსიტეტში. კი, და იხსენებს თვითონ მასწავლებელი საუბრობს იმაზე, თუ რა ვითარება არის ამ მხრივ ადამიანებში, როგორ ვერ ახერხებენ ქალების საკუთარი ოცნების აღთენას იმის გამო, რომ პოსტში პრინციპში, რომელიც
ჩვენი სტუმრი, Skype სტუმრი, ოქტაი ქაზუმოვის Facebook გვერდენგვე გაქრა და წაშლილია, ვინც მოასწრო წაკითხვა, ეს გულის წვეტის შინაარსის იყო, რომ მოსწავლეს, რომელიც ოქტაის მოსწავლე იყო და მოიტაცეს, სურდა და მისი ოცნება იყო, რომ ესწავლა უმაღლეს სასწავლებელში და რაღაცაი კარიერული წინსვლა ქონოდა და მისი ოცნებები ძირითადად შემოიფარგლებოდა ამით. დაახლოებით ამ შინაარსის იყო და ეწერა მე, რომ აი ახლა ეს საბჭო სოფლის, რომელიც ხდომას მოიწოს, ალბათ იტყვის, რომ იყვნენ ერთად და იცხოვრონ ტკბილად, მაგრამ რამდენად ტკბილი იქნებოდა ახლა ამ გოგონასთვის, რომელიც ოცნებას მოწყვიტეს, ცალკე ამბავია. პრინციპში ვიდეო შეგვიძლია ვნახოთ ამ თემაზე, ჩვენ რამდენიმე ადამიანს ვესაუბრეთ მარნეულში, ახსოვს ალბათ ჩვენს მაყურებელსაც კრებული ჩვენი ვიდეოების, რომელიც მარნეულიდან ჩამოვიტანეთ. შეგვიძლია ვნახოთ ეს ვიდეო და დავრუნდებით ეთერში. სტუმართან ერთად. სტუმართან ერთად. ჩვენთან უკვე რეგიონში თითქმის დაიყალა ხალხი, ეს ნაადრე ქორწინება ოჯახში წავადობის თემებით. დაიყალა იმ ტრენინგებით, სემინარებით და დაიყალა ეს ამით მოსმენით. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იქიდან, რას იწვევს ნაადრე ქორწინებას, რას იწვევს ოჯახში წავადობას. და თუ ჩვენ რესურსი გვაქვს ამაზე რომ ვიმუშაოთ, ამის რესურსი არ გვაქვს. იმ სოფლებში, სადაც ახალგაზრდა მოქმედი, გაზროვნებული რაღაცა ცოცხალი, დირექტორი, ქართული ენის მასწავლებლები, იმ სკოლაში, იმ თემში ადრეული ქორწინების პრობლემამდენად არ დგას. ბავშვები აბარებენ გამოცდების, სწავლობენ უნივერსიტეტებში, რაღაცა თემი თვითონ უფრო სხვა, როცა მიდიხარ საუბრობ ადამიანებთან, გრძნობ რომ სხვა გარემოში ხარ. და ამიტომ სკოლის როლი სოფელში უდიდესია. სოფელში თემებში არ არის ისეთი ადგილი, რომელიც შენ რომ მიხვალ, დაჭდები, ან რა ვიცი, შეირნობ, ან ერთი ყავას ტალევ, ერთი ჩაის ტალევ, ან გასართობი ადგილი არ არის. და რაც იზრდებიან ახალგაზრდები ბავშვები, ხედავენ მარტო საინტერესო ამბავი, ეს არის ქორწინება, რა თქმა უნდა, ორიენტირებული არიან ქორწინებას. ვინ ამბობს, რომ ჩვენთან რეგიონში შემცირებული არის ნაადრე ქორწინება? არ არის შემცირებული. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მრავალფეროვნება, მრავალფეროვანი გარემო, მაგრამ რამდენად ჩვენ ვართ, ჩვენ საზოგადოება რამდენად მრავალფეროვანია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოება იმ დროს მრავალფეროვანია, როდესაც მთელი საზოგადოება, მათ შორის ყველა ეთნიკური უმცირესობები მონაწილეობენ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან გადაწყვეტილების მიღების პროცესში. კი, ჩვენ გვაქვს პრობლემები, მაგრამ ამ პრობლემის გადაჭრის გზებზე ჩვენ ამ მონაწილეობთ ამ პროცესებში. ჩვენ ამ მონაწილეობთ იმ პროცესებში, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია. როდესაც მაგალითად პარლამენტში საუბარია რაღაცა კანონებზე, რაღაც ეხება ეთნიკურ უმცირესობებს, ჩვენ კიდევ და კიდევ არ ან ვერ მონაწილეობთ. ჩვენ კარგად ვიცით ეთნიკურად აზერბაიჯანელების მცხოვრები სოფლებში განათლების დონე ძალიან მაღალი არ არის. სხვა სოფლებთან, რეგიონებთან დაკავშირებით დაბლა. ბავშვების ბიჭების მოღვანა ცენტრში დიდად პრობლემა არ იყო, მაგრამ გოგოების ჩართვა ცოტა რთულად იყო. პირადად მე კვირის რამდენიმე დღე კარდა-კარდა ავდიოდი, მშობლებთან ვხვდებოდი და ის არის ვეპატიჟებდი ჩემს ცენტრში, რომ აი შეგიძლიათ თქვენც მოხვიდეთ და ისწროთ გაკვეთილებზე, თქვენ ნახეთ, რომ ცუც არაფერს ვაკეთებ, პირიქით თქვენი ბავშვისთვის ვზრუნავთ. რატომ სახელმწიფო არ მიხედავს აზერბაიჯანულ კულტურას, სომხურ კულტურას, თუ სხვა რაღაცა ეთნიკური კულტურას? ამაზე სახელმწიფო ვალდებულება არ აქვს ამისთვის. სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს ისეთი გარემო, ისეთი საკანონმდებლო ჩარჩო, სადაც მე შემიძლია თავის ვიგრძნო, როგორც მინდა სომეხი ვიგრძნო საკუთარი თავი, ვიქნები სომხური კულტურის მატარებელი, მინდა ეს ჩემი არჩევანი ხო, აზერბაიჯანული კულტურის მატარებელი ვიქნები, კი ბატონო, მინდა მუსულმანური კულტურის მატარებელი ხო ვიქნები. აი ამაში ეს არის საჭირო ჩარჩო. და მაგრამ ენა
არის ობიექტური, უფრო ობიექტური პრობლემა და ეს პირდაპირ დაკავშირებულია განათლებასთან. ეს არის ისეთი სივრცე, ისეთი გარემო, თავისუფლად შეუძლიათ მოვიდნენ. Თუ უნდათ საშინაო დავალებები შეასრულონ, თუ უნდათ ციგნები წაიგებთ, თუ უნდა ანუ რაც უნდა ინტერნეტში მოძებნონ რაღაც ინფორმაცია, ეს თავისუფალია. Да где вот нам на ჩვენ გუკავს ბევრი მეგობარი. ეს შეიძლება იყოს სტუდენტი, ეს შეიძლება იყოს მაგისტრანტი, ეს შეიძლება იყოს პროფესორი. კვირაში ერთხელ მაინც ჩამოდის ვიღაცა და უტარებს ტრენინგები რაღაც დემოკრატიულ ჩართულობაზე, რა ვიცი, ტოლერანტობაზე. სხვადასხვა ინტეგრირებაზე და სხვადასხვა თემებზე, მოკლედ. ეს ერთი ნაღდია. მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ აქ ვასწავლით ქართულს. იმიტომ რომ თუ ინტეგრირება გვინდა, თუ ქართულ საზოგადოებაში შესვლას ვაპირებთ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ენა უნდა ვისწავლოთ. იქიდან უნდა დავიწყოთ, რომ ჯერ უნდა ვიცოდეთ საერთოდ საქართველოში ჩვენ ვინ ვართ. ანუ მარტო აზერბაიჯანელებზე ან მუსლიმებზე არ ვამბობ. საერთოდ საქართველოს მოქალაქე ვინ არის? ვინ არის ქართველი? თუ არის ქართველი, მართმადიდებელი ქართულენოვანი ეთნოსი, მაშინ მე არ ვარ ქართველი. თუ ქართველი არის საქართველოს მოქალაქე, თუ ქართველი არის ის ადამიანი, რომელიც ითვლის, რომ საქართველო მისი სამშობლო, მაშინ მე ვარ ქართველი. ჯერ ის უნდა ვიცოდეთ. დაუბრუნდით ეთერში და ნახეთ ვიდეოების კრებული მარნეულიდან, თუ რა გამოწვევებს ინახეთ გას თემი და რა გზავნილები აქვთ, მოკლედ არა მარტო სამხალხო საზოგადოების, არამედ ძირითადად სახელმწიფოს მისამართით, მათ შორის გზავნილი, რომ მეტი ყურადღება უნდა მიექცეს საქართველოში არსებულ სხვადასხვა კულტურას, მათ შორის აზერბაიჯანულს, სომხურს და რუსულს. დავიძრათ პრინციპში შემდეგ ჰეშტეგზე, ხო? ოქტაი ქაზუმოვი, სამოქალაქო აქტივისტი, გვერდება ახლა Skype-ით პირდაპირ ეთერში და სწორედ ამ თემებზე ოქტაისთან ერთად უნდა ვისაუბროთ. ახლა ოქტაი, საღამომშვიდობის, გესმით ჩვენი ხმა. დიახ, თუ გესმით ჩემი ხმა. დიახ, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და გამონახეთ დრო, რომ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს და მოგვიყვეთ ამბები. მადლობა ხმა მონაწილეობთ. მოკლედ უპირველესად უნდა გკითხოთ ჰამიდ საჰიდის თემაზე და ამ თემით დავიწყოთ საუბარი, მასწავლებელი, რომელიც საჯარო ბულინგის მსხვერპლი გახდა, ესე ვთქვათ, არასრულწლოვანთა ქორწინების გაკრიტიკების გამო. უფრო მეტი დეტალი რომ გითხრათ ამ თემის ირგვლივ, ჩვენ ვიცით, რომ თქვენ იცით ამ თემის შესახებ ბევრი დეტალი და თან შეაფასოთ ეს ფაქტი. კონკრეტულად ამ, ესე იგი, მისი, ასე ვთქვათ, პოზიციის შესახებ მეც თითქმის იგივე ვიცი, რაც არის. უბრალოდ ბავშვებმა, სხვადასხვა სამოქალაქო აქტივისტებმა, ასევე ჩვენს თემში აქტიურმა გოგო ბიჭებმა, ესე გადაწყვიტეს, რომ ჩასულიყვნენ ჰამიდთან და ზუსტად მასთან ერთად, ესე იგი, გამოეხატათ, ვთქვათ, სოლიდარობა ჯერეთი მისთვის და შემდეგ გამოეხატათ პროტესტი იმ დრომოჭმული ტრადიციებისთვის, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ძალიან მძაფრად გახლავთ შემაწუხებელი რამ ჩვენ საზოგადოებისთვის, გულისხმობ ადრეულ ქორწინებას და ასევე არასასულიერ ქორწინებას და ძალადობრივ ქორწინებას, თუ შეიძლება ითქვას. ერთი არის, როდესაც ძალად აქტივობენ და მეორე არის ის, რომ როდესაც ძალად, ესე იგი, მიყავთ იტაცებენ ამ ადამიანებს. ეს არის ყოველად, მე ვიტყოდი, ამაზრზენი რამ ფაქტი და თვითონ სადიგოვის, ჰამიდ სადიგოვის გამოხმაურება, ეს იყო გულწრფელი აღშფოთება, მაგრამ საბაბად მოიდეს ის, რომ ვთქვათ, რაღაც კულტურულობის მათი გაგებით და აზრით, ესე იგი, ჩარჩოს ცდებოდა და თვითონ შეეხო რაღაც საკრალურ წმინდას, როგორიც არის აღსაკალების თემა. ამ ეს უხუცესებს ნიშნავს, პირდაპირ თარგმანით აღსაკალი არის თეთრ წვერას. მე ვნახე, წავიკითხე ის სტატუსიც, კი ბატონო, არის მძაფრი, მაგრამ უსამართლო კრიტიკას ვერ დავაქმევთ ამას, ვერ ვუწოდებთ ამას. გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც შენ გაქვს პრეტენზია იყო აღსაკალი და თემის ინტერესების რაღაც ჩარჩოებში მონქცევი თუ წარმართველი რამ ძალა,
Машин гектеви онда инебо агво пасухи им самартлобазе, им агвирасинлобазе, рац намдулат арис, хон ролисас адамианс шен უკანონოდ უზღუდავ თავისუფლებას, მისი ნების საწინააღმდეგოდ ექცევი მას, აიძულებ რაღაცა სტერეოტიპებიდან და საზოგადოებრივი წნეხიდან გამომდინარე ჩააგდო ესეთ სიტუაციაში, საიდანაც იგი ვერ გამოვა და ამას პირველი თუ შენ თემის სულიერი რაღაცა წინამძღოლი ხარ ჭალებში და თქვა გეთქმის სიტყვა პირველი შენ უნდა აპროტესტებდე. Ту вот инициатива ту Хамидис позиция დიდი პატივისცემის მიუხედავად რაღაც ძველი ტრადიციებისადმი და კულტურისადმი არსებობს სახელმწიფო რომელსაც აქვს ადამიანებისთვის საქართველოს მოქალაქეებისთვის კონსტიტუციით გარანტირებული მაგალითად განათლების უფლება, ხო, როდესაც არასრულწლოვნის გათხოვება ხდება, ის ძირითად შემთხვევებში 100-დან 99 შემთხვევაში შორდება სასწავლო პროცესს. რატო ვერ ახერხებს სახელმწიფო მსგავსი ფაქტების პრევენციას, ანუ მოქალაქეს რატო ტოვებს რომელიღაცა თემში უხუცესის სინდისის იმედზე, ხო, თვითონ რატო არ ზრუნავს? კი ბატონო, მე ასე ვთქვათ, ვილაპარაკე იმ მორალურ დოქტრინაზე, რომლიდან გამომდინარე და ისინი თვითონ ასე ვთქვათ, აწუხებენ ჰამიც, ხომ, და ჩვენ გვეუბნებიან, რომ ეს იყო ვთქვათ ხალხის უნარწყობა და ასე შემდგომ. ანუ თვითონ თავიანთ მიერ ჩამოყალიბებულ ჭალებში, თუნდაც იმ ბუტაფორიულ მორალიებშიც ჭალებში ვამბობთ, ფიგურალურად იჭერებიან, ან არ არიან მართალი, ეს ერთი მხარე. მეორე მხარე რაც შეეხება სახელმწიფოს, რომ სახელმწიფო სტერეოტიპულად უყურებს, სტერეოტიპულად განიხილავს ეთნიკური უმცირესობების საკითხს. ერთის მხრივ არის ის სახელმწიფო მართლა, ანუ რა კულტურაა და რაღაცა ზოგადი წარმოდგენები აქვს ეს ერთი. მეორე, აი თავში თქვა უხლია მომენტი აქვს სახელმწიფოს. მერე მესამე ადგილობრივ დონეზე სიტუაცია ცენტრალურსა და ნაცვლად ცენტრალურში სწორედ ძიმეა და ძიმე უფრო უმძიმესია, იმიტომ რომ ადგილობრივი თქვა სამართალდამცავები, რომელთაც ევალებათ პრევენცია მოახდინონ ამისი თუ თქვა დაიცვან ის კანონები, რომელიც არის განპირობებული თუნდაც კონსტიტუციით, ხომ, ადამიანის უფლების და თავისუფლების და ასე შემდგომ, ისინი არიან გულგრნინი, რამე თუ დიდი ხანია მუშაობენ, მან იცნობენ ადგილობრივ გავლენიან პირებს, ყავშუამავლები და როდესაც თქვა საქმეზე მიდგება და ვიღაცა გავლენიანი ეტყვის, რომ ჩვენიანია თავი დაანებე, ეს სამართალდამცავი ორგანოები ამას ყველაზე თვალს ხოჭავენ. გეტყვით, ერთი ფაქტი იყო ძალიან უმძიმესი ზედა თბილისთან, აგერ პონიჭალაში რამდენიმე წლის წინ, როდესაც გოგონა მიდიოდა რეპეტიტორთან, ვიღაცა ბიჭმა ბიჭების თანხლებით, სხვების დახმარებით გაიტაცა და პოლიცია ვერ ადგენდა სად იყო გოგო მანამ, სანამ გოგონამ ხელთ არ იგდო რამე შემთხვევა და მესიჯით არ მოიწერა თავისი ადგილსამყოფელი. და აღმოჩნდა, რომ ზუსტად პარლამენტის შენობასთან ყოფილა, აგერ თბილისში მთავრობის სახელთან. ეს არის კატასტროფა, ეს არის გულგრილობა, ეს არის სახელმწიფო, ანუ კანონების უხეში დარღვევა თვითონ სახელმწიფო ორგანოების მიმართ. რა თქმა უნდა, ეს აგულიანებს ამ ფაქტს, რომ თქვათ ანქთამით იქნება, ან გავლენით იქნება, ან ზოგადად რა ვიცი, არჩევნები მოდის და არჩევნები შეიძლება დააშინო ადამიანი და ანუ ხელისუფლება რაც ოქტაი, უნდა კითხოთ აუცილებლად, ჯერ ერთია ამ შემთხვევაში რა შედეგი გამოიღო სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობამ, მასშტაბლების აქტიურობამ, იმ აქციამ და რაღაც ერთგვარი აქცია პერფორმანსი წამოიწეს სოციალურ ქსელში, ხო? თუ ქონდა რაიმე შედეგი ამას და ზოგადად რომ გითხრათ სამოქალაქო საზოგადოების და მედიის აქტიურობას რამდენად აქვს მნიშვნელობა მსგავს შემთხვევებში? აუცილებელია, მე ვიტყოდი ერთადერთი თქვა არასამთავრობო ორგანიზაციების სამოქალაქო საზოგადოება და მედია არის ის ძალა, რომელსაც შეუძლია პისიერი რეაგირება მოახდინოს და ხშირ შემთხვევაში სახელმწიფო ამის შემდეგ დგამს ხოლმე შესაბამის ნაბიჯებს, ხომ? ეს არის ის ინსტრუმენტი, რომელიც მიემართება ყველას. პირველი, ანუ ადგილობრივი თემი ხდება, რომ ის მისი ნამოქმედარი გასაჯაროვდება, მეორე არის ის, რომ აქედან გამომდინარე სახელმწიფო იძულებული გახდება სამწუხაროდ, არა და მისი პრეროგატივა კესიერი და ესე იგი რეაგირება მოახდინოს, ხომ? იძულებული გახდება დასაჯოს და გონი ორი და უკვე არის პასუხისგებაში მიცემული.
და თვითონ ანუ საზოგადოებაში ჩნდება აქტიური მოქალაქის საჭიროება. ანუ თვითონ აქტიური მოქალაქეც გრძნობს, რომ მას შეუძლია რაღაცა შეცვალოს თუნდაც. ოქტაი, ანუ შენ ფიქრობ, რომ შესაძლებელია მსგავსი აქტივობებით აი ეს ქცევა საზოგადოების შეცვალოთ ან დავამსხვროთ სტერეოტიპები? აუცილებლად, მაგალითად მე შევადარებ თუნდაც თქვა 10 წლის წინანდელ პერიოდს, როდესაც მაშინ ასეთი არ იყო საზოგადოებრივი ინტერესი, თუნდაც მედია ინტერესი და ეს იყო ჩვეულებრივი ნორმა. მაგრამ დღესდღეობით ეს უკვე საგანგაშოა და ეს უკვე სხვათაშორის მართვის არის ეს შოკი, იმიტომ რომ რაღაცეები უკვე იცვლება თვითონ თემში. ბავშვები, ახალგაზრდები, რომლებიც არიან მოწადინენი, რომ ისწავლონ, უკვე ნელ-ნელა იღებენ ხმას და ძველთაობას ეს არ მოსწონს. უნდა ვიკრათ, რომ ჩვენ ახსაკალებზე როდესაც ვსაუბრობ, ხომ ასე იყო განლაგებული. ამ ახსაკალებს, ეს ახსაკალებს შეადგენდა ჩვენს თემში უკვე ხანდაზმულობას მიღწეული ადამიანები, გარკვეული სიმდიდრისა და მქონე, ესე იგი, ადამიანები, ასევე სასულიერო პირები და ინტელიგენცია, რომელიც ძირითადად შედგებოდა სკოლის პედაგოგებისაგან. და მათი საერთოდ დიდი ბოდიში დრო გვეწურება სამწუხაროდ, თუ რაიმე ფრაზის დასრულება გინდა დაგასრულებინები და ამა დაგემშვიდობ. არ ძალა არ აქვს, მხოლოდ უნდათ რომ ეს ძალა ქონდეთ, მაგრამ დღეს არის სიტუაცია შეცვლილი, ინფორმაცია არის ყველაზე მეტად ხელმისაწვდომი. ისინი თავიანთი განათლების თობის დონით ვეღარ უწევენ კონკურენციას ახალგაზრდებს, ჩამორჩენილნი არიან დროს და მთელი ეს ჯახი არის აი ძველთაობასა და ახალხედვას შორის. მამათა და შვილთა ბრძოლაა, მოკლედ რომ ვთქვათ, გამართული. მამათა და შვილთა ბრძოლაა, მაგრამ სამწუხაროდ ის ახალი ახალგაზრდებს, ის ახალგაზრდები, რომელთაც ჯერ არ სწავლობენ, ვთქვათ, არ აქვს განათლება, მიყვებიან ჯერ მათ აზროვნებას და იდეოლოგიას, მაგრამ მას შემდეგ, როდესაც აბარებენ უმაღლეს სასწავლებელში, ჩამოდიან თბილისში, კითხულობენ წიგნებს და ცნობიერებენ, პირველი ბუნტი და ჯანაკი სწორედ არის მათ წინააღმდეგ. დიდი მადლობა ბოქტაი ქაზუმოვი, სამოქალაქო აქტივისტი, გვერდთობოდა ჩვენ. ბოქტაი, მადლობა და წარმატებებს გისურვებთ ამ აქტივიზმში. და საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია, მაგალითად ჰეშტეგი ყოველთვის აშუქებს მსგავს საკითხებს და ასე გავაგრძელებთ მომავალში. სამოქალაქო აქტივისტი ოქტაი ქაზუმოვი იყო ჩვენი Skype სტუმარი და შეგვიძლია დავიძრათ შემდეგ ჰეშტეგისკენ შენ და რომელიც უკვე გამოსავალის ძიებას ეხება. კი, ერთ-ერთი გამოსავალზეა საუბარი ნამდვილად. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმართება იდეათონი ბოდისპორტის მხარდაჭერით მათ შორის და რა თქმა უნდა გაეროს ქალთა ფონდის მხარდაჭერით ჩვენი სტუმარი იქნებიან დღეს ლელა კვანტალიანი, ფოთისპორტის ადამიანური რესურსებისა და კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი და ნინო გოგუაძე, ფოთისპორტის ტალანტ მენეჯერი. მოგბძანდით სტუდიაში, ჩვენ ცოტა გადავაადგილდებით უცებ და გადავჩოჩდებით. თხილად მიკროფონი არ დაგივარდეს. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, მოკლედ, და მადლობა რომ ამ საინტერესო პროექტს ახორციელებთ ბესეუსთან ერთად, შეიძლება ითქვას. პრინციპში ჩვენი დასკვნითი ნაწილი არის რაღაც ერთგვარი გამოსავლის ძიება, იმიტომ რომ პირველ გადაცემის პირველი ორი ჰეშტეგი ეხებოდა ზუსტად იმ პრობლემას, რომელიც არსებობს ქალების მიმართ, ქალებზე ძალადობა, ასევე არასრულწლოვან ასაკში ქორწინება, საუბრობდნენ სტუმრები პრობლემებზე და ასე შემდეგ. თქვენ შემთხვევაში თქვენ უნდა შემოგთავაზოთ და თავაზოთ საზოგადოებას პრინციპში გამოსავალს, როგორ დავიხსნათ თავი ამ პრობლემებისგან და ვეძებთ იდეებს, ხო? ამას ეხება თუ სწორად ვამბობ ეს კონკურსი, რომელიც იდეათონი, რომელიც ბათუმის უნივერსიტეტში იმართება. მე როგორც ვიცი, ნინო, თქვენ იყავით ჟიურის წევრიც ამ იდეების. პირველ რიგში უნდა გკითხოთ, თუ არის ჯერ რამე ცნობილი, რა იდეები წარმოადგენს მონაწილეებმა, თუ შეგვიძლია უკვე რომ გავთქვათ რამდენიმე და რამდენად საინტერესო არის, ანუ სწორად გაიგეს დავალება. კი. ძალიან საინტერესო იყო თქვენ იდეათონის იდეა, ესე ვთქვა, ძალიან კარგად ქონდათ ორგანიზებული, როგორც თქვენ ახსენეთ, გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ იყო ეს ყველაფერი მოწყობილი. და ჩართული იყვნენ, მონაწილეობდნენ მხოლოდ უნივერსიტეტის სტუდენტები. სულ იყო 9 ჯგუფი მონაწილეობდა და თითოეულ ჯგუფში ყავდა 5 ესეთი მოსწავლე სტუდენტი ჩართული. გამარჯვებულებიც გამოვლინდნენ, ანუ იქვე წარადგინეს ეს თავიანთი იდეები, თავიდან შესავალი ნაწილი იყო ზოგადად დაეთმო ამ ტკივნეული თემის განხილვას, სტატისტიკას, რომელიც საქართველოში არსებობს, აი ამაზე ვისაუბრეთ და შემდეგ გადანაწილდნენ ჯგუფებად და რამოდენიმე დავალება ქონდათ, რამოდენიმე კითხვა ქონდათ, რომელსაც შემდეგ ირჩევდნენ და ამ კონკრეტულ თემაზე აკეთებდნენ, თქვათ, რაღაც შემოთავაზებას. და წარადგინეს, რა თქმა უნდა, ეს იდეები ჩვენს წინაშე. ძირითადად იდეები იყო ყველა ტრიალებიდან
აი თანამედროვე ტექნოლოგიების ირგვლივ. ძირითადი იდეები ჰქონდათ თქვათ რაღაც გარკვეული ტიპის აპლიკაციების შემუშავებაზე, რომელიც თქვათ შესაძლებლობას მისცემდა დალადობის მსხვერპლს, თქვათ დახმარება ეთხოვა ეგრევე, რომელიც იქნებოდა აპლიკაციის მეშვეობით. უბრალოდ ამ აპლიკაციას ზოგიერთი იყო რაღაც მობილურ ეს ხელსაწყოზე უნდა ყოფილიყო დანერგილი, ზოგიერთი იყო რაღაც რაღაც სამაჯურის სახე ჰქონდა ამას, თუმცა იდეა ყოველს ერთ-ერთი ჰქონდა. Да, асле ძალიან დიდი დიდი დრო დაუთმეს თვითონ მოზარდებმაც, თქვა საგანმანათლებლო ინიციატივებს. თქვა რამდენად გავზარდოთ ცნობადობა, ცნობიერება ზოგადად საზოგადოებაში დისკრიმინაციის საკითხების მიმართ. ეს იქნებოდა გარკვეული ინფორმაციის მიწოდება ისე ამ აპლიკაციების მეშვეობით და ასევე ქონდათ რამდენიმე იდეა, რომ თქვა აი სკოლებიდანვე ყოფილიყო მსგავსი ტიპის ინფორმაციის გაზიარება და მიწოდება ახალგაზრდებისთვის. ერთი იდეა იყო ეს გამორჩეულად საინტერესო ჩემთვის პირადად, როდესაც ამბობდნენ რომ აი რაღაც ფსიქოდიაგნოსტირების მიმართულებით ქონდათ უფრო რაღაც კითხვარი რომ შეემუშავებინათ თქვა ორგანიზაციებს, რომელიც საშუალებას მისცემდა რომ გამოევლინათ თქვა გარკვეული ტიპის დაავადების მსხვერპლი ორგანიზაციის თანამშრომელი და უშუალოდ შემდეგ გაეწიათ რაღაც დახმარება ამისთვის. ძალიან საინტერესო იდეა იყო ეს ბოლო. მე რაღაც ისეთ დარჩეს დაბეწილება რომ აი არა ცივილიზებული სამყაროს პრობლემებს ცივილიზებული მეთოდებით ებრძვიან ეს ბავშვები. პრინციპში როცა საუბრობთ იდეებზე როგორ დავიცვათ თავი ძალადობისგან, მხოლოდ ის იდეები არ არის, ხო, რომ პოლიციას დაურეკოთ, ასე ძალიან მნიშვნელოვანია ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, თქვენთან მექნება ეს კითხვა. რატომა მნიშვნელოვანი ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, რა როლს თამაშობს ეს და თქვენ მაგალითად როგორ წარმატებულ ქალს, რომელიც ამ არ ღვევს შეიძლება ითქვას იმ შეხედულებას, რომ ქალმა ხაჭაპური უნდა გამოაცხოს. ამ თამაშს ვაკეთებ. შესანიშნავია. დამაშია ფერია. შესანიშნავია. რამდენად მნიშვნელოვანია წარმატებული ქალების მაგალითი სხვა ადამიანების, სხვა გოგონების წახალისებისთვის. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, წარმატებული ქალის მაგალითიც და ასევე ცნობიერების ამაღლებაც და იმ სტერიოტიპებს там бძოლა, რაც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში და ეს მე მგონი გაიჟღერა ჩვენ ძინა ეთერებში. ხო, რამდენიმე მახსენა, რომ საზოგადოება არ არის ჯერ კიდევ მზად და მზად ალბათ ვართ, მაგრამ ვერც ვიქნებით, თუ არ დავიწყეთ საიდანღაც და ჩვენ უკვე ორი წელია თანამშრომლობთ გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან, რათა ავამაღლოთ ეს ცნობიერება, პირველ რიგში დავიწყოთ ფოთისაზღვნავსადგურიდან, ვინაიდან ჩვენ ვართ მამაკაცები დომინირებენ. ჩვენს ორგანიზაციაში 11% ვართ მხოლოდ ქალები. წარმოადგენენი აქედან 11 არის მენეჯერულ პოზიციაზე დასაქმებული. ძალიან კარგი შემთხვევები გვაქვს, ეხა ბოლოს მაგალითად ამ წის ოპერატორის დასაქმებაც მოვახერხეთ, რაც ძალიან მისასალმებელია და ეს უნდა იყოს მაგალითი იმისა, რომ ქალებს აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობები, ფაქტობრივად ან არ გავარჩევდეს ქალი და კაცი და მამაკაცური და ქალური სამსახური. ჩვენ გჯერა და ღრმად წვამს, რომ საერთოდ ეს გენდერული უთანასწორობა, ანუ შეზღუდულები არ ვართ არანაირად, მე თვითონ ეს დღევანდელი ტექნოლოგიები იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ როგორც მამაკაცმა მართოს, ვთქვათ, იგივე ამწე იქნება თუ სხვა მანქანები, ისევე ქალმა, ხო, ეს დიდ ფიზიკურ ძალისხმევას აღარ მოითხოვს. აი შესაბამისად და ქონდა ძალიან ბევრი მცდელობა იმისა, რომ დაგვესაქმებია უფრო მეტი გოგონა და უფრო მეტი ქალი და დავიწყოთ უბრალოდ ცნობიერების ამაღლებით. ვიარეთ სკოლებში, ფოთის სკოლებში, სადაც წაუკითხეთ ნინო გაიარა სპეციალური ტრენინგი ამ დისკრიმინაციისა და ზოგადად ამ სექსუალური და სხვა ტიპის შევიწროების შესახებ და როგორ უნდა აღმოვაჩინოთ ჯერ და გავიგოთ ჭირ თუ არა SSN-ი და რაღაცა პრობლემა გვაქვს თუ არა და შემდეგ უკვე მივმართოთ ჩვენი ძალისხმევა ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად და სკოლებში, რამდენ სკოლაში ვიყავით ნინო? ახლობით 10-მდე. 10-მდე სკოლაში, 15 სკოლა ფოთში ვესტუმრეთ და იქაც გამოიკვეთა ისეთი რაღაცა, რომ გოგონებს თვითონ არ მიაჩნიათ და ვერ ხედავენ თავის თავს ისეთ რაღაც არაპოპულარულ საქმიანობებზე, მენეჯერად და კაბინეტში და ოთახში ჯდომა ყველასთვის მარტივია, თუმცა აი სადღაც სხვაგან ის უკვე რაღაც ოჯახის წინააღმდეგ წასვლასაც კი გულისხმობს ხშირ შემთხვევაში, რაც ნამდვილად სამწუხაროა, თუმცა გადავდგით ნაბიჯი
და ნელ-ნელა და მეთოდურად მიყვებით, გვაქვს ჩვენი გეგმა, თუ რა გავაკეთოთ შემდგომში და ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა განვახორციელეთ უკვე. იგივე კითხვარი დაიწყეთ იქიდან, რომ მოკლება გავაკეთეთ ჩვენი სამუშაო ადგილის, ანუ რა ხდება, ჩვენთან რა კლიმატია. ჩვენთანაც თითქოს ერთი შეხედვით პრობლემა არ არის. არანაირი შევიწროების შემთხვევა ყოველ შემთხვევაში არ დაფიქსირებულა, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს სპეციალური პოლიტიკა ამ შევიწროების და დისკრიმინაციის დაფიქსირების. მაგრამ თუ რიგ შეკითხვებში, ეხლა ვსაუბრობ ინესთან, რომ გამოიკვეთა ესეთი რაღაცა, რომ ქალები უფრო თავშეკავებულები არიან რაღაც-რაღაც საკითხებში, ვიდრე მამაკაცები, რაც ალბათ ამაზე მოგვიწევს მუშაობა. ანუ ეს იქნება ალბათ მომდენო პროექტის მთავარი იდეა. ნინო, მინდა გკითხოთ, ანუ ახსენეთ ხაბატონ რელამაც, რაღაცა პრეისტორია ქონდა ამ ყველაფერზე სკოლებში, შეხვედრა იმ ადამიანთან, რომლებიც უშუალოდ არ მოდიან და არესრებიან, დაგემი ლექცია სემინარებს და რაღაცა ეს იდეა მარათონებში არ მონაწილეობენ, თქვენ თვითონ მიხვედით მათი პრობლემების გასაგებად, იქით ზოგადად რაზე კეთდება ხოლმე აქცენტები, როცა მსგავს პროექტებს აკეთებ და აი ახლა ამ კონკრეტულად ამ პროექტ ის მიზნობრიობა რა იყო, აი რა რეალობამ განაპირობა, რომ დაინახეთ საჭიროება ამ პროექტის განხორციელების. პროექტი, რომელზეც ლელა საუბრობდა, ეს არის იმპორტის პროგრამა, ესე ქვია იმპორტი, რომელსაც ვახორციელებთ 2017 წლიდან. ეს გახლავთ ტალანტების მოზიდვისა და განვითარების პროგრამა, სტაჟირების პროგრამა არის. პირველი ორი წელი ცოტა სხვა მიმართულება ჰქონდა, ეხლა მესამე წელს წლევანდელი იმპორტი გადაწყვეტა სწორედ აი ამ ქალთა გაძლიერებისთვის დაგვეთმო და დაგვეთმო ძირითადად ბალანსი აღვადგინოთ გენდერული ორგანიზაციაში და სწორედ იმიტომაც გადავწყვიტე სკოლებში მისვლა, რომ გვინდოდა ახალგაზრდები, რადგან ჩვენი საგანმანათლებლო სისტემა მათ აძლევს მეცხრე კლასიდან უკვე შესაძლებლობებს რაღაც კონკრეტული პროფესია აირჩიან. აქ საუბარი არის პროფესიულ კოლეჯებზე, რომლებიც უშუალოდ რაღაც ტექნიკური მიმართულებით აძლევენ თქვათ ახალგაზრდებს განათლების შესაძლებლობებს. ამას დავუთმეთ, ეს მიმდინარეობა ქონდა და სკოლაში მივედით იმისათვის, რომ გაგვეცნო ეს პროგრამა იმპორტი და გვეთქვა, რომ იმ ახალგაზრდებს, იმ ახალგაზრდა გოგოებსაც, ვაჟებსაც, რომლებსაც გაქვთ კონკრეტული, თქო, რაღაც ტექნიკური სფეროში მუშაობისა და განათლების მიღების სურვილი, ჩვენ აქ ვართ იმისათვის, რომ თქო, თქვენ გაივლით სწავლებას და მე ჩვენ შეხალ შეგიწყობთ იმისათვის, რომ თქო, უკვე უშუალოდ სამუშაო გარემოში განავითაროთ ეს უნარი და დასაქმდეთ. იმისათვის, რომ ჩვენ გაგვეგო რამდენად დაინტერესებული იქნებოდა ახალგაზრდა გოგოები ამ ტექნიკური მიმართულებებით, წარმოვიდეთ ეს კვლევა, რომ მივდიოდით შეხვედრისას, ანუ ვაცნობდით პროგრამას და ასევე გვაინტერესებდა რამდენად დაინტერესდებოდნენ და იქ გამოიკვეთა სწორედ ლარასაც ლალა ამბობდა, ისეთი მიმართულებები, როგორც არის მაგალითად მიამწა და ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტული პოზიცია იყო მიამწის პოზიციაზე გოგონას აყვანა. ძირითადად ახალგაზრდებსაც მიაჩნიათ, რომ აი 80% შემთხვევაში და გამოვიკვლიეთ დაახლოებით 125 ახალგაზრდა მოსწავლე თვლიან, რომ აი თქვა რაღაც ეს კონკრეტული პროფესიები არის ძირითადად კაცის სამუშაო. მე მახსოვს, რომ ერთ-ერთ რაღაც ტრენინგს ვესწრებოდი, უფრო სწორად ვაშუქებდი, სადაც თქვენ ძღოლებს, საზოგადოებრივი ტრანსპორტის ძღოლებს უხსნიდით, როგორ უნდა დაიცვას საერთაშორისო სტანდარტები, რას გულისხმობს ეს სტანდარტები და მე მგონი ერთ-ერთი გოგო თქვენ იყავით იქ, რომელიც ჯგუფს ისეთი ბიჭი მე ვარ. ანუ ეს არ არის შესაძლებელია ყველაფერი. კვოტით დრო თუ მომიცეს. ქალთან ლელა, თუ აპირებთ ამ პროექტის გაგრძელებას, ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ დროში ვიწვით, თუ აპირებთ მომავალ წელსაც ამ პროექტის გაგრძელებას და რა გეგმები გაქვთ ამ მიმართულებით? ჩვენ ზოგადად ყველა კარგ წამოწყებას ამ მიმართულებით მივესალმებით და ვცდილობთ არ გამოვაკლდეთ და ყველანაირად ხელი შეუწყოთ, თუ რითიც ხელ გვეწიფება. გარდა იმისა, რომ სკოლებში ვიარეთ, ასევე მოწყვლა ჯგუფებთანაც ჰქონდა შეხვედრა და არ ვაპირებთ გაჩერებას, ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ეს კარგი ინიციატივები და წამოწყებები და ჯერა, რომ ის პირველი მერცხალი, რომელიც ახლა დღეს ყავს ამწის ოპერატორის სახით, იქნება მაგალითი იმ სხვა დანარჩენი გოგონებისთვის, რომ დარჩნენ თავიანთ ქვეყანაში და ემსახურონ თავიანთ ქვეყანას, ქონდათ ღირსეული სამსახური და ღირსეული ხალხი. მადლობა დიდი. ლელა კვანტალიანი, ფოტოსპორტის ადამიანური რესურსებისა და კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი და ნინო გოგუაძე, ფოტოსპორტის ტალანტ მენეჯერი იყო. ჩვენი სტუმრები, ჩვენი გადაცემის პრინციპში დასრულებულია დღეს და ხვალ 19 საათზე ახალი ჰეშტეგებით შევხვდებით მაყურებელს. 7 საათი ჰეშტეგის დროა შევახსენებთ მაყურებელს. ნახვამდის.